მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფები ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. საუბრის თემა ეხება პირად ურთიერთობას და ტარო გაიშლება, უფასოდ კარტი გაიშლება თქვენთვის. ასე თემაზე, ვინ დგას ზღურბლზე? ანუ ვინ მოაბიჯებს თქვენს ცხოვრებაში? რა მოიჩქარის აი ამ მიმართულებით? ახალი ვინმეა თუ ყოფილია, ვისაც ელოდებით თქვენ, რომ აი როდის გადმოდგას ნაბიჯს და ასე შემდეგ. აქ მე მაქვს ორი დასტა. ორი დასტა. მოდით აი ეს იყოს ყოფილზე ინფორმაცია, ანუ ვისაც ყავდა შეყვარებული, საყვარელი მამაკაცი ან ქმარი და ელოდება მისგან ნაბიჯებს. და ეს კი, ეს იყოს მოდით ახალი. ახალი ვინმე, ვინც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, მომავლიდან ვინც მოდის. ნახოთ. ვისაც არ ყავთ ყოფილი, მაშინ აი ამის ინფორმაცია გაატარეთ. ხოლო ვისაც რეზონირდება, იმან მიიღეს, იმან მიიღოს ეს ინფორმაცია. ვისაც ყავს, ასე ვთქვათ, ყოფილი, საყვარელი, შეყვარებული მამაკაცი, მეუღლე და ასე შემდეგ. კარგით, ესე იგი, წითელი დასტა. ახალი ვინმე თუ ყოფილი? მინდგას თქვენს ზღურბლზე? მოახდინეთ კონცენტრირება, ყურადღების კონცენტრირება მოახდინეთ ამაზე. და ჩაიფიქრეთ. ჩაიფიქრეთ თქვენი სურვილი ახალ ვინმეზე. ახალი ვინმეს შემოსვლაზე თქვენ ცხოვრებაში ან ყოფილის დაბრუნებაზე. ეს არის საჯარო გაშლა, ერთგვარი მოდელირებული ჩვენება, როგორც მიმდინარეობს ხოლმე პერსონალურად ტაროს გაშლა. მოდელირებულია, მაგრამ ჩვეულებრივად რეზონირდება ადამიანებზე. ასე რომ ეს ვიდეო იქნება აქტუალური ყოველთვის, როცა ნახველი ნახავს მას აი ამ დასათაურებით. ვინ დგას ზღურბლზე? ვინ შემოდის თქვენს ცხოვრებაში, თქვენს პირად ცხოვრებაში? ახალი ვინმეა ეს თუ ყოფილი? აბა ვნახოთ. ჯერ მოდით ყოფილზე შევეკითხოთ. ყოფილზე შევეკითხოთ. უკაცრავად იმაზე ჩაგაფიქრებინეთ, მაგრამ არაუშავს არ იკარგება ოცნებები და ფიქრები. აი ამაზე, ყოფილზე, ვინც ელოდება ყოფილის დაბრუნებას. აი ამაზე ჩაიფიქრეთ, მოახდინეთ ყურადღების ყურადღება მიმართეთ ამისკენ და ჩაიფიქრეთ თქვენი თქვენი სურვილი ყოფილის დაბრუნებასთან დაკავშირებით. კარგით, აბა ვნახოთ ახლა, შევხედოთ და შევეკითხოთ, ხო? შევეკითხოთ. ყოფილის დაბრუნებაზე. ვალეტი ჯვარი. აქ ამოვიდა ვალეტის კვერთხი. ყოფილი, აბა ვნახოთ მეორე არკანიც ამოვიღოთ, ათიანის მონეტები. ეს პიროვნება მოიაზრება თქვენს ოჯახთან, შეიძლება ის იყოს ყოფილი მეუღლე. ან შეიძლება იყოს ისეთი პიროვნება, ვისთანაც საუბარი და ფიქრი გაფიქრება იყოს ოჯახს. გაფიქრება იყო ოჯახის შექმნაზე ეს პიროვნება. იცით რა, თვითონ აი ეს პიროვნება არ არის ცუდი პიროვნება. მისი სურვილი ჩანს თქვენს მიმართ ისევ დიდი სიამოვნებით შეგირიქდებოდა და დიდი სიამოვნებით დაბრუნდებოდა თქვენს ცხოვრებაში. აბა ვნახოთ რა უშლის ხელს. რა უშლის ხელს? და როგორ დგას ეს, აბა ვნახოთ, ხუთიანის მონეტები. ესე იგი, ნახეთ რა უშლის ხელს. ამ პიროვნებას ხელს უშლის აი თქვენ შორის რაღაცა სასიყვარულო ურთიერთობის შეფერხება. თითქოს გაცვდა ეს ურთიერთობა. რაღაც უინტერესო გახდა. აი აქ ჩანს თქვენი იურიდიულად თქვენი განქორწინება, ანუ კანონიერ ქორწინებაში იმყოფებოდით თქვენ ამ პიროვნებასთან.
ისეთ რა არის აქ სურვილი ჩანს ამ პიროვნების დაბრუნების თქვენ ცხოვრებაში. და ვნახოთ აბა თქვენი სურვილი, თქვენი სურვილი რამდენად არის, რომ ეს პიროვნება შემოუშვათ ისევ თქვენ ცხოვრებაში. ოთხიანის გული. ოთხიანის გული, თქვენ თავს იკავებთ. თქვენ თავს იკავებთ ყოველ შემთხვევაში და ამჯობინებთ ისევ აი ასე, რომ დარჩეს ეს სიტუაცია. ასეთნაირად, მშვიდობიანად. ნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. მანამდე რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო? ათიანის ჯვარი. ეს იყო ნერვიულობა, ეს იყო ცრემლი და უთანხმოება. აი ნახეთ, ეს იყო უთანხმოება საღამოს გზაზე, რაღაც მოხდა, თქვენი კონფლიქტი ერთ-ერთი. საინტერესოა, გამოვიდა კიდევ თქვენს ურთიერთობის პარალელურად ამოვიდა ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც ჩანს თქვენს ცხოვრებაში. აბა ნახოთ, ვინ არის ეს მამაკაცი თქვენთვის. რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები. ამ მამაკაცისგან თქვენ ღებულობთ რაღაც დიდ ბედნიერებას, მაგრამ ეს ბედნიერება რაღაც დონეზე გაჩერდა. განვითარება ვეღარ პოვა ამ ბედნიერებამ. ვნახოთ აბა ეხლა თქვენი გრძნობა, თქვენი ყოფილის მიმართ. სამიანის მონეტები. Ну თქვენ გაკავშირებთ საერთო შვილი და სხვა არაფერი. თუმცა შეგიძლიათ თავისუფლად, ну, ისაუბროთ. მაგრამ ცოლქმული ურთიერთობა უკვე აღარ არის. კიდევ ნახოთ პერსპექტივაში ამ პიროვნების დაბრუნება. აბა ნახოთ, ყოფილი, ესე იგი ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ და გამოჩნდა, რომ ყოფილ მეუღლეზეა საუბარი. ყოფილი მეუღლის დაბრუნების პერსპექტივა. აბა ნახოთ, თქვენი სურვილი მის დაბრუნებასთან დაკავშირებით. თქვენი სურვილი. რაღაცა მომენტებში აი ნახეთ, აქ არის სამიანი გული, მაგრამ აბა ნახოთ რა მოდის კიდევ მის გვერდით. აჰა, გასაგებია. შერიგებაზე სხვადასხვა მომენტებში თქვენ ფიქრობთ, რომ გინდათ რომ დაბრუნდეს, გინდათ რომ შერიგდეს, მაგრამ თან ორ ჭოფობთ, იცით? არიცით, გინდათ თუ არ გინდათ. რაღაც არ ხართ დარწმუნებული. და ვნახოთ აბა პერსპექტივა თქვენი შერიგების, თქვენი მისი დაბრუნების. Ну, დილის გზაზე თითქოს შეხვედრა ჩანს. დილის გზაზე შეიძლება საუბარიც იყოს, ეს როდის იქნება, არ ვიცი. და ნახოთ თქვენი ერთჯერ ქვეშ ყოფნის პერსპექტივა. შეგახსენებთ, საუბარი მიმდინარეობს ყოფილზე და ახალი პიროვნების შემოსვლაზე თქვენ ცხოვრებაში. აი აქ არის საუბარი შეხვედრაზე. გასეირნებაზე, დილის გასეირნებაზე, დილის საათებში ნახვაზე. მაგრამ შეიძლება დილის საათებში არ მოხერხდეს და უფრო შუადღისას გადაიწიოს ამან. შემდეგ ჩანს ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები, ეს როგორი სიტუაცია, იცით? ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი ფიქრობს შერიგებაზე, მაგრამ თან უფიქრდება, რომ ვაი თუ ასე მოხდეს, ვაი თუ კიდევ ისე მოხდეს. რაღაც თავის შეკავება ჩანს და უკან დახევა, მაგრამ რა არის, იცით? არის სურვილი. ცოტა, მაგრამ ხო არის. აი ამ სურვილს სჭირდება გაგვევება, გაზრდა. Ну რაღაცა ჩანასახის დონეზე არის. მე მაინტერესებს თქვენი ოჯახის აღდგენა, თქვენი ერთობლივი ყოფის აღდგენა. აი ამისთვის უნდა იმუშაოთ თქვენ. ამისთვის უნდა იმუშაოთ. თქვენი რაღაცა მონდომება საჭირო იმისათვის, რომ მოხდეს აი ეს. ეს თქვენი მხრიდან რაც არის საჭირო. აბა მისი მხრიდან ნახოთ, მისი მხრიდან რა არის საჭირო ამ ურთიერთობის აღდგენისთვის და რამდენად შეუძლია ეს. აქ ჩანს ათიანის ხმლები სხვადასხვა. ეს ადამიანი ძალიან არის გულმოკლული და მას გონია, რომ თქვენი მხრიდანაც წერტილია დასმული.
და იცით რა, რომ გონია, რომ თქვენი მხრიდან არის წერტილი დასმული, ისიც უიმედოდ არის და ისიც თავის მხრიდან წერტილს სვავს. თუმცა მასაც აქვს. აბა ნახოთ, მასაც აქვს ცხრიანის მონეტები. მასაც აქვს სურვილი შერიგების. შერიგების. მარტოა, არავინ არ ყავს. ყოველ შემთხვევაში ეს სერიოზულად არავინ არ მოიაზრება მის ცხოვრებაში. და გაქვთ შანსი და მასაც აქვს შანსი, რომ თქვენ იყოთ ერთად. ეხლა მე მაინტერესებს. ეს მოხდება იმ შემთხვევაში, თუ თქვენც და ისიც მოინდომებს, განსაკუთრებით თქვენ. თქვენგან თუ მოხდება ნაბიჯის გადადგმა, ხო? თქვენი შერიგება მოხდება. ეს რაც ეხება ყოფილს. ეხლა ვნახოთ ახალზე. ახალი პიროვნების შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში. ახალი პიროვნება გამოჩნდა თქვენს ქორწინების დროს, როცა ერთად იყავით, მაშინ გამოჩნდა ახალი პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. ეხლა ვნახოთ, ეს იგივე ახალი პიროვნება, ისევ იგივე ახალ პიროვნებაზეა საუბარი, თუ რა ხდება? ვნახოთ. ესე იგი, თქვენი ფიქრები ხელახლა აი აქ დავდებ. ესე და მოახდინეთ კონცენტრირება, ჩადეთ თქვენი ფიქრი აი აქ. და ვნახოთ აბა, ეს პიროვნება ის, ვინც მოგწონდათ, როცა თქვენ ქორწინებაში იმყოფებოდით, აბა ვნახოთ. ვნახოთ. რვიანის კვერთხები, აქ ამოდის რაღაც დიდი სიხარული, რაც წეღან იმ პიროვნებასთან დაკავშირებით ამოვიდა. და ათიანის გული, ოჯახის შექმნის კარტი შეიკრა. ახალი პიროვნების შემოსვლასთან დაკავშირებით. აი, ოჯახის შექმნის კარტი შეიკრა. სამი არკანი, რაც მოდის დიდი ბედნიერება. აი ნახეთ. დიდი ბედნიერება, ოჯახის შექმნა და ორი ადამიანის შეხვედრა. რომანტიკული შეხვედრა. Ну, ай ძალიან სერიოზული განზრახვა გაქვთ ორივეს, რომ შეიქმნას ოჯახი. მოდით ნახოთ, ახლა მე მაინტერესებს აქ ესეთი შეკითხვა, რასაც ვსვავ ხოლმე პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს ხოლმე შემკითხველისთვის. მისი გრძნობები და მისი ინტერესი, ხო? მისი გრძნობები თქვენს მიმართ და მისი ინტერესი თქვენს მიმართ. აქ ამოვიდა ქალი, ორი დამა. ესე იგი, მისი გრძნობები მას აინტერესებს. მე არ ვიცი ხა, თქვენ როგორ ფინანსური მდგომარეობა გაქვთ, როგორ ჩანს აქ ცოტა ისეთი საქმიანი ქალბატონი ჩანხართ. მისი გრძნობები აი ამ საქმიანი ქალბატონის მიმართ არის ინტერესი ფინანსურიც, რატომაც არა, და აგრეთვე როგორც ქალი მოსწონხართ. ორი დამა ამოვიდა. ეს ორი დამა ხართ თქვენ. ერთი ფინანსურად გამართული და მეორე როგორც ქალური აი ამ რაღაცა თვისებების მატარებელი. ეხლა ვნახოთ მისი სერიოზულობა ამ ურთიერთობის მიმართ. მისი სერიოზულობა. რამდენად სერიოზულად უყურებს ამ ურთიერთობას ეს ადამიანი. რამდენად სერიოზულად უყურებს. ტუზის კვერთხი ამოვიდა. ტუზის კვერთხი, ну ай ძალიან დიდი ლტოლვა აქვს თქვენს მიმართ, როგორც ქალის მიმართ. ვნახოთ აბა, შემდეგ კაროლის მონეტები. მე მგონი, რომ ეს პიროვნება თქვენი ბედია. ნახეთ, კაროლის მონეტები, ეს სერიოზული პიროვნება, შემდგარი პიროვნება და ოჯახის мама, ოჯახის მეუღლე. ეს არის შესანიშნავი არკანი, სერიოზული მამაკაცი, რომელიც არ იტყუება, რომელიც გამოსულია იმ ასაკიდან, რომ ქალი მოატყუოს.
აი ესეთი პიროვნება ჩანს, ეს პიროვნება, რომელიც შემოდის თქვენს ცხოვრებაში. ეხლა ნახეთ რა ხდება. ეს ისეთი კარგი ინფორმაცია გაჟღერდა. გაჟღერდა, რომ შეიძლება თქვენ თავი დაანებოთ კიდევაც ყოფილის დაბრუნების მცდელობას. და ეს ამჯობინოთ, ეს ვარიანტი. Ну, ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია. ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია. Да, внахот аба, ასე იგი, აქ დავსვათ ესეთი შეკითხვა, რამდენად მოგიტანთ ბედნიერებას, აი ეს ახალი ურთიერთობა. ეს ახალი ვინმე, რომელიც შემოდის თქვენს ცხოვრებაში, რამდენად მოგიტანთ ბედნიერებას, რა ენერგეტიკით მოდის? რა ენერგეტიკით მოდის? აბა ვნახოთ. აქ ამოდის შვიდიანის კვერთხები, რაღაც წინააღმდეგობებია, არ ვიცი ვისგან. და ვნახოთ აბა შვიდიანის მონეტები. აჰა, ლაპარაკი არის, აქ საუბარი არის. საუბარი არის ფინანსურ პრობლემებზე. რაღაცა ფინანსური პრობლემები აქვს მოსაგვარებელი აი ამ პიროვნებას. რაღაცა დრო დაშირდება, რომ ცოტა რაღაცა მოძლიერდეს, რაღაცა პრობლემები გადალახოს. და შემდეგ ვნახოთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. სამიანის კვერთხებია მოვიდა, სამიანის კვერთხი. ეს პიროვნება დროებით შეიძლება ზურგშექცევით იდგეს თქვენს მიმართ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ არ უნდა ხართ. უბრალოდ აი ამ რაღაცა თავის საქმეზეა გადართული. და მოდით ახლა სულ ცალკე შევეკითხები თქვენთვის, ვინც იმყოფებით ახალ ურთიერთობაში. ვინც იმყოფებით ახალ ურთიერთობაში, ვნახოთ აბა. როგორ განვითარდება ეს შეხვედრა, ეს ურთიერთობა? იცით რა არის, დრო გაჩვენებთ, დრო ყველაფერს გაჩვენებთ. მოდით წინასწარ არ გავაჟღერებ ამ ინფორმაციას. და თქვენთვის მომინდვია. უბრალოდ იცით რა არის? ერთს გეტყოდით უბრალოდ, რომ არიჩქაროთ, არაჩქარდეთ. შეიძლება ეს არის ის სიტუაცია, როცა დაფიქრება გმართებთ. ეს ახალი ვარიანტის ჯობს თუ ძველი ვარიანტი? კი ბატონო, შეკითხვაც გაჩნდა. ახალი ვარიანტი თუ ძველის დაბრუნება? აბა ვნახოთ. ახალი ვარიანტი თუ ძველის დაბრუნება? აბა ვნახოთ. აი ეს ძველი დასტა აგერ არის, და რომელზე უნდა გააკეთოთ არჩევანი. ეს არის იმ ადამიანებისთვის გაშლა, ვისაც ვერ გაუკეთებია არჩევანი, ძველს დაუბრუნდეს, ეს მეუღლეა თუ შეყვარებულია თუ ვინც არის, ძველს დაუბრუნდეს თუ ახალი შემოუფრას ცხოვრებაში. აბა ვნახოთ. ორივეს კარგად ავჩეხავ თქვენს თვალწინ. რომელი უფრო სწორია თქვენთვის? რომელი უფრო სწორია? რომელი ვარიანტი? მოდით ძველიდან დავიწყოთ. ძველი ვარიანტი. სამ არკანს ამოვიღებ მხოლოდ. სამ არკანს და ვნახოთ რა ინფორმაცია მოდის. ძველი ვარიანტიდან, ძველიდან. ესე, ეს ერთი. ეხლა ახალი ვარიანტი. ახალი, ახალს გავუღოთ კარები? აბა ვნახოთ. მე თქვენ დაგეხმარებით ეხლა არჩევანის გაკეთებაში. Ну, რა თქმა უნდა, ეს საჯარო გაშლა და მთლიანად ნუ დაეხუთნობით ეხლა ამ ინფორმაციას, იმიტომ რომ ეს არ არის პერსონალური გაშლა. ესე იგი, ძველი და ახალი. ძველი არის ლურჯები. ძველი არის ლურჯები. აჰა, ძველი ვარიანტი. ძალიან კარგია, ინფორმაცია ამოვიდა სხვათაშორის. ძველი ვარიანტის დაბრუნებაზე ამოვიდა კარგი, აი ჩახუტება და გულში ჩაკვრა. აი ძალიან ისე გაგახარებთ თქვენ, აი ეს შერიგება. აქ არ იყო დაშორება ისეთი მძიმე, რომ ამისი გადალახვა და რაღაცა დიალოგის გზით მოგვარება არ შეიძლებოდეს. აი აქ ჩანს თქვენი მშვიდობიანი შერიგება დღის გზაზე. ეხლა ვნახოთ ახალის შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში.
ახლის შემოსვლა თქვენს ცხოვრებაში. Რაც შეეხება ახალთან დაკავშირებით. Ახალთან დაკავშირებით რაღაც ეჭვები გაქვთ თქვენ, მაგრამ თქვენი ყოფილის დაბრუნებასთან დაკავშირებით დარწმუნებული ხართ. დარწმუნებული ხართ, იქ უფრო ლაღად და თავისუფლად გრძნობთ, აი ამ გადასახედიდან. თქვენ რო ფიქრობთ უკვე ამაზე, რომ აი დაებრუნეთ და რაღაცა, თქვენ უფრო კარგად გრძნობთ თავს გესმით. აი ეს არის ზუსტად ეს შინაგანი ხმა კარნახობთ, რომ თქვენ ეს უნდა გააკეთოთ. მაგრამ რაც შეეხება ახალ ვარიანტს, აქ ეჭვებია. აქ ჩანს ეჭვები. რაღაც გაორება. ესე იგი, ახალი ოჯახის შექმნასთან დაკავშირებით გაქვთ ეჭვები და შავგვრემანი პიროვნება. შავგვრემანი პიროვნება და აი აქ მოდით დავსვათ, აი ამ შავგვრემან პიროვნებასთან დაკავშირებით. რამდე რა ენერგეტიკას შემოიტანს თქვენს ცხოვრებაში ეს შავგვრემანი პიროვნება. Ну, კი, არის რაღაცა ფლირტი, რომანტიული ურთიერთობა, გასაგებია, მაგრამ ნახეთ, გულის ტკივილი, შვიდიანი სხვავი ამოვიდა, ჩემოკარგო აქ. პრობლემების წინაშე დადგებით. ამიტომ აქედან გამომდინარე, უკვე ძალიან თავისუფლად ვაკეთებ დასკვნას, რომ თქვენ გირჩევთ კარტი, ყოფილს დაუბრუნდეთ, ყოფილი დაიბრუნოთ და აი ამაზე იზრუნოთ. ვინაიდან ამ ყოფილთან დაბრუნებას უფრო მეტი სიკეთე და მეტი სითბო მოაქვს თქვენთვის. Ну, რაღაცა შეცდომა დაშვებული აქ, რაღაც ურთიერთ გაუგებრობის ამბავია და იმედია, რომ თქვენ ამას ყველაფერს მოაგვარებთ. ყოფილი აქ მოიაზრება აი ამ გაშლაში უფრო ყოფილი მეუღლე. ყოფილი მეუღლე. ეს არ არის საყვარელი მამაკაცი საყვარელი სტატუსით, ეს არის მეუღლე. და რაც შეეხება აი ამ მეორე ვარიანტს, ახალ ვარიანტს, რომელიც უფრო საყვარლის სტატუსში მოიაზრებოდა, აქ უფრო ეჭვებია. ეჭვები რაღაცა წყალქვეშა დინებებით, რომ აი ამ პიროვნებას მოყვება რაღაცა ნერვიულობა, ემოციური გარყვევა, დეპრესია, სტრესი. ხო, აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის და ნახოთ აბა საბოლოოდ. საბოლოოდ რას გეტყვით საბოლოო სიტყვას? აბა ნახოთ რას გეტყვით საბოლოო სიტყვას. კარტი, რას გეტყვით საბოლოო სიტყვას? რჩევა, როგორც რჩევა თქვენთვის. როგორც რჩევა თქვენთვის, როგორ უნდა მოიქცეთ? არ გინდათ ნერვიულობა? ნერვიულობა არ გინდათ და იცით რა არის, როგორ გახალთ? ვაი თუ ესე მოხდეს. რაღაც აი სუ იხევთ უკან, იცით? გაბედული ნაბიჯები არ გახასიათებთ თქვენ. რაღაცა მткиცეთ, გადაწყვეტილების, გადამიღება გიჭირთ. Ну, გიჭირთ ჩემო კარგო. აი აქ ნახოთ აბა თქვენი ეჭვები. თქვენი ეჭვების გადალახვის შემთხვევაში რას მოიგებთ? რას მოიგებთ? ცხრიანი კვერთხები. ცხრიანი კვერთხები. ესე იგი, აქ ამოვიდა ცხრიანი ხმლები, ცხრიანი კვერთხები. საუბარი გაქვთ აი ამ თქვენ სიტუაციაზე, რომ აი ვერ გადაგიწყვეტიათ როგორ მოიქცეთ. და რა შედეგს გამოიღებს, ნახოთ აბა. შედეგი გვაინტერესებს ჩვენ. ძალიან ბევრს ფიქრობთ. ძალიან ბევრს ფიქრობთ სხვადასხვაშორის, აი ამ თქვენს ჩანაფიქრზე, თქვენს ნაბიჯზე და აი შერიგებაზე ფიქრობთ ძალიან ბევრს. აი ნახეთ, ეს არის манипуляция. თქვენ არ ხართ ის ადამიანი, რომელიც აი ასე ადვილად იცვლიდეს მამაკაცებს, გესმით? არ ხართ ის ადამიანი. კი ბატონო, შემოდის ვიღაცა თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ რაღაცნაირად არღებულობთ ამ პიროვნებას და თითქოს გული ისევ მიგიწევთ რაღაცა ყოფილი მეუღლისკენ. კიდევ გეუბნებით ამ გაშლაში ყოფილი მოიაზრება როგორც მეუღლე. ეს არ არის საყვარლის სტატუსით მატარებელი მამაკაცი, ეს არის მეუღლე, რომელთანაც ჰქონდათ ოჯახი. აი ნახეთ, თქვენი ოჯახი, დაბრუნება ოჯახში. დაბრუნება ოჯახში გამოჩნდა. და როგორ გაამართლებს ეს? შვენიერი. ზუსტად ისე როგორც მინდოდა. აი ნახეთ, როგორ გაამართლებს, შეხედეთ? გაამართლებს დიახ, თქვენი ოჯახში დაბრუნება, თქვენი შერიგება გაამართლებს უმაღლეს დონეზე. დიდი სიხარული, ოჯახის აღდგენა, თქვენი ერთად ყოფნის აღდგენა.
ვისაც აქვს დიდი სურვილი, რომ ყოფილი დაიბრუნოს, დასკრინეთ ეს ორი არკანი და როგორც პროგრამა დაიმუშაოს ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. ესე იგი, ეს გაშლა იყო იმ ადამიანებისთვის, რომლებიც არ ეცებენ ცხოვრებაში საპირისპირო სქესის წარმომადგენელს და ცდილობენ, რომ ძველი ურთიერთობა აღადგინონ. ეს გაშლა არის ასეთი ადამიანებისთვის. დიდი მადლობა შემოკარგებო, რომ მისმინეთ, რომ მიყურეთ ეს ორი ძალიან კლასიკური, ძალიან ჯგვიანი დასტა დაგვეხმარა ჩვენ ჭეშმარიტების ამოკითხვაში და გაგებაში, თუ როგორ მოიქცეთ, თუ როგორ მოიქცეთ ყოფილთან მიმართებაში, დაიბრუნოთ თუ არა და როგორ მოიქცეთ ახალი პიროვნების მიმართ, რომელიც ღორბლზე დგას და რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში. ეს იყო ის ორი დასტა. და ესეთი მშვენიერი აჩეხვის მერეც კი ესეთი მშვენიერი ინფორმაცია დაჭდა ქვემოთ. ნახეთ, მშვენიერი ინფორმაცია თქვენთვის. შემოკარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ, აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. ეს იყო საჯარო გაშლა ყველასთვის. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია. ამოირჩიეთ აპლიკაცია, რომელიც გინდათ, WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის პერსონალურად გავშალოთ ტარო. ინდივიდუალურად თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს, ინფორმაციას, რომელიც იქნება ერთგვარი გამაფრთხილებელი ამა თუ იმ სიტუაციაში, ამა თუ იმ პიროვნებასთან, როგორ უნდა მოიქცეთ, ენდოთ თუ არა, როგორ წარიმართება ესა თუ ის მოვლენა, როგორ წარიმართება მაგალითად სამ დასაქმებაზე, გასაუბრებაზე თქვენი გასვლა, მიიღებთ თუ არა საბუთს და უამრავი რაც კი არსებობს, საერთოდ აი ეს ყოფითი საკითხები. ასე გვეხმარება ჩვენ ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.